გამომ წემლობა ზებრა group და განუმეორებელი დები ჩემო კაბატონო ნინო რას წარმოგვიდგენთ პირველ რიგში წარმოადგენ ჩემ თავს მე ვარ ნინო კასრაძე მსახიობი სწორედ აღნიშნე რა ის ზებრა group-ი ძირითადად საბავშვო ლიტერატურას გამოსცემს მაგრამ შარშან ზებრა group-მა ახალი ჯიბის წიგნის სერია გამოსცა და აი პირველი ჩვენი ავტორი იყო ცოტნე ჩიქოვანი მისი ნოველების კრებული ცხოვრების გზაზე. მინდა ასევე აღნიშნო რომ შარშან ლიტერატურული პრემია საბაზე იყო წარდგენილი ჩვენი ცხოვრების გზაზე და ნომინანტისტების რიცხვშიც დასახელდა. ეხლა რატო უნდა წავიკითხოთ ეს წიგნი, ან რატო შუამდგობლობ მე, ან რატო მოგიწოდებთ რომ წაიკითხოთ? მე მინდა ორი პატარა ამონარიდი წავიკითხოთ თუ შეიძლება. მერე კი იყო გზასახლისკენ გრძელი და შფოთიანი. ისევე დიდი რუსეთის გავლით. როგორ შევეყრები მე ჩემს ქვეყანას და როგორ შემეყრება მე? მე რომ ილიასი არაფერი მცხია, ეგ ხომ თავისთავად ნათელია. მაგრამ ის ქვეყანა თუ არსებობს კიდევ სადმე, სადაც 120 წლის წინ ბრუნდებოდა ეს მართალი კაცი. მოდის მსოფლიო და მასთან შებრძოლება არ შეიძლება. მოდის მსოფლიო და ჩვენი ქალაქის თავზე ამაყად გადმომდგარი მანდილოსანი თუ ხმალს მოუღერებს. აწი, საკუთარ თავს თუ მოიჭრის მხოლოდ. ეს არის ერთი ამონარიდი. და კიდევ მინდა წავიკითხო ერთიც. მე კი ის მაკურებს, როგორ არსებობენ ქვეყნან ერთად სიცილი და სიკვდილი. ასე მგონია, რომ სიცილი სიკვდილის სრული იგნორირებაა. დიდი ხნის წინ მომივიდა აზრად, რომ ალკოჰოლი, მუსიკა, პოეზია და საერთოდ ყველა სახის ხელოვნება ადამიანმა მხოლოდ სიკვდილის დასავიწყებლად გამოიგონა. მაგრამ სიცილი რაღაც სულ სხვა რამეა. ის ალბათ ადამიანს არ მოუგონია, ეს უფრო ღმერთი საჩუქარია. სიცილი პირდაპირ სახეში აფურთხებს სიკვდილს, მიუხედავად იმისა, რომ თავადაც მოკვდავია. იცით რა, მე მეჩვენება, რომ აი ამ ტექსტს რომ წაიკითხავს ადამიანი, შეუძლებელია რომ გულგრილი დარჩეს. მით უმეტეს ავტორი ახალგაზრდა კაცია, ჩვენი თანამედროვეა და მე მგონია, რომ ვინც ამას წაიკითხავს, გაოცდება და რაღაცა მასში შეიცვლება, აუცილებლად დადებითისკენ. ის რომ ჩემი ფავორიტი ფინიშს მიაღწევს, მე ამაში ეჭვი არ მეპარება, ოღონდ ეს მაყურებლის ასევე დამსახურება უნდა იყოს და კიდე ერთი რამ, მე მგონია, რომ ეს მარათონი რაღაცა თვალსაზრისით რატი წააგავს მოგზაურობას, იცი? თავგადასავლების სავსე მოგზაურობას. ოღონდ ეს არის მაყურებლის გონებაში და გონების და სულის წიაღში მოგზაურობა. აი ნამდვილი მარათონია. და მე მინდა უსურო ყველა წიგნს, რომელიც წარდგენილია დღეს და განსაკუთრებით ცოტნე ჩიქოვანს და მისი ნოველების კრებულს ცხოვრების გზაზე, აი ამ ფათერაკებით ახსავსე მოგზაურობაში გამარჯვებას და მე მინდა აი ეს მისი წიგნი ცხოვრების გზაზე გავამგზავრო და უსურო მას წარმატება. აი ასე. ცოტნე ჩიქოვანის ცხოვრების გზაზე.